las ulucem dam de gahalce rotsa tven nahotam videos ikneb dam dgaritsi khos ukve Shoplos, please, Taus gats in house, we had some. Mearas, Ros, Chawas, Ham, Benzin, Swiss, Old Sheep, Ara. Agar, Awitz, Rebbe. Agar daule, agar wikei pep, da, da, chui ande bi. Da, chui ande bi. Aris rolo, chlapush kebi. Kuli kaus gde bat chine Ai ceri, pai zeri Kuli kaus gde bat chine Sakartvelo, sheva evro kao shirshi Da nato shi Ruseti mi igheps Musulmano basta mere Vegar vitu itram Chuel vat ert morts mune eri შრომლობა რასთან დაკავშირებითაც ჩვენი პრეზიდენტი ეთქვის რომ გაქრისტიანდით რუსებო და მერე ვილაპარაკოთ ურთიერთობაზე და იმ დროს როცა რუსეთი მიიღებს ხელახლა ქრისტიანობა საქართველო გახდება ბუდისტი ნუდისტი ნუდისტური პლაჟები გაიხსნება ურეკში და გრიგოლეთში ძალიან შიშველი ახლები იულიან და კატებს შეშინდება ნუდისტურ პლაჟებზე აკრძალულია ხეფა და ერთმანეთის ტრაქში სუნვა თქვენ თუ იცით ეგ ანეკდოტი როგორ და რატომ სუნავენ ძაღლები ერთმანეთს ტრაქში მოკლედ ძაღლები აშენებდნენ ბაბილონის გოტოს რა ოღონდან ერთმანეთზე იყვნენ დამფირები და გარჩენ ძალიან ახლოს იყვნენ უკვე ღმერთთან და სამდე და გარჩენ ბოლ აი ერთი სამი ძაღლი ხარი დარჩენილი რა და ერთი ძაღლი აი ზევით არის და უნდა შემოადგეს ბოლოს და აკუა ძალიან გაკუა და ჩამოიშალა ეს გოდოლი ძაღლების და დემდე მაგ დედამოწმოს ეძებენ მაგიტოს უნავენ ტრაქში